შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს მიერ ინიცირებულ კამპანიას ერთად დავამარცხოთ ცეჰეპატიტი საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაცია შეუერთდა. მედიკოსთა პროფესიული გაერთიანების ინიციატივით სასტუმრო ძველ თბილისში კონფერენცია სახელწოდებით სტომატოლოგია ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში გაიმართა. მედიკოსებმა ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად პრობლემის პრევენციის გზებზე იმსჯელეს. შეხვედრას მოწვეულ სტუმრებთან ერთად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ზაზა სოფრომაძე დაესწრო. ერთ-ერთი ყველაზე დიდი რისკ ჯგუფის სტომატოლოგთა პროფესიული ასოციაცია ჩაერთო ამაში, აქტიურად მონაწილეობს მთლიანად ეს ასოციაცია სამინისტროსთან ერთად პროფილაქტიკურ ღონისძიებებში და ვფიქრობ, რომ სწორედ ასეთი ჯგუფების ჩართვა განაპირობებს იმას, რომ ჩვენ წარმატებით დავძლებთ ამოცანას, დავამარცხებთ და მთლიანად აღმოფხვრით ცეჰეპატიტი საქართველოში. იმისათვის, რომ გავზარდოთ ცეჰეპატიტის შესახებ განათლების დონე და ასევე პრევენცია, ამის ფარგლებში ვატარებთ კონფერენციას სტომატოლოგია ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში. გამომდინარე იქიდან, რომ 2015 წელი მთავრობის დადგენილებით ცეჰეპატიტთან ბრძოლის წელია, ამიტომ ჩვენ თითოეული სტომატოლოგი ვალდებულებად დავიცვათ ჩვენი თავი, ჩვენი თითოეული თანამშრომელი და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, პაციენტი.